ვარ გურანდა ხინიკაძე, ვარ ამჟამად კონდიტერი, 19 წელია ვარ ამ სფეროში და ვაცხობ ტორტებს შესაბამისად. ყველა ცდილობს უკვე რომ ტორტის გარეშე არც ერთი დღესასწაული და არც ერთი მნიშვნელოვანი დღე არ იყოს. აი იყო დრო როცა ბავშვის დაბადებას საერთოდ ელემენტარული თოფის გასროლით აღნიშნავდნენ და უკვე ყველა ცდილობს რომ აი პატარა როგორც კი დაიბადება ტორტის გარეშე სახლში აღარ მიიყვანოს. ეს უკვე წესი კი არა, მე მგონი ადაჩვევაში გადავა. აი მე ბავშვობიდან სამზარეულოს ფანი ვარ. იქედან ლამის დედაჩემი ცემაცემით მაგდებდა გარეთ და მეხუთე კლასში მეზობელს საქორწინო ტორტი გამოუცხვე. როგორ მანდო არ ვიცი, მაგრამ მე გამოუცხვე. აი ვერ წარმომიდგენია რა ამის გარეშე. თუმცა იყო ცხოვრებაში ამ 19 წლიდან ერთი წელი რომ საერთოდ არ გავკარები ვარ ამ სფეროს, მაგრამ მე რა ვიგრძენი რომ ეს ჩემი საქმეა. ყველა ტორტთან მე მაქვს უშუალოდ შეხება, თუმცა დამხმარები უკვე მყავს, რა თქმა უნდა, მაგრამ დიზაინზე მხოლოდ და მხოლოდ მე. მე ყოველთვის მაქვს პლან B და ყოველთვის მაქვს აი რაღაცა რომ განსაკუთრებით ქორწინების რა, რომ პატარძალიყოს უაზროდ ბედნიერი მის დღეს ჩემი ტორტით. იმიტომ რომ ეს არის მისი დღე, მისი ახალი ცხოვრების დასაწყისი და ყველაზე დიდი მნიშვნელობა მაინც ტორტისთვის და დიდი ყურადღება ექცევა მაინც საქორწილო ტორტებს ფიქრობ. ჩემთვის იდეალური ტორტი, საქორწილო იდეალური ტორტი არის პომპეზური, რაღაც ძალიან დიდი, პასტელის ფერებში, ანუ ესეთი. ყველაზე რთული ტორტი რომელიც იმუშავეთ ახლა. კი, ჯაჭვზე დაკიდებული ტორტი. აა სამი დღეღამე არ მიძინია, მაგრამ წარმატებით ჩაიარა ყველაფერმა. ბედნიერი როდის ვარ გაინტერესებს. როცა ყველაფერს ავაწყობ, დარბაზში დავალაგებ და მე მომწონს ჩემი ნამუშევარი. მაშინ ვარ ბედნიერი, რომ ყველაფერმა ჩაიარა კარგად. არც ერთ ქორწილში, სადაც ჩემი ტორტია დაიჭრება, მე არ ჩერდები. მე არ შემიძლია და არასოდეს ჩემი ტორტი მე არ დამიჭრია. ძალიან განვიცდი ამ მომენტს. ალბათ ცოტა არ ვიცი რატო, მაგრამ მართლა ვერ დავჭრი, მე იმდენად თანყვები ამ ტორტებს, რომ არ შემიძლია და ქორწილს იმიტომ ტოვებ, რომ არ უყურო როგორ ასახიჩრებენ ჩემ ნამუშევარს. საერთოდ არ მომს დაბადების დღე, იმიტომ რომ მე იმდენად ზრუნავ სხვის დაბადების დღეებზე, სხვის ქორწილებზე, რომ ჩემთვის დრო მართლა არ მჩება. ჩემ შვილებს აქვს ყველაზე უბრალო ტორტი, რაც კი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ყოველთვის. მთავარი არის რომ გაითვალისწინო ადამიანის სურვილი პირველ რიგში. აი არა აქვს მნიშვნელობა შე რა მოგწონს, შეიძლება შე ვერიტანდე წითელს, მაგრამ არის ადამიანი რომელიც აფანატებს წითელ ფერზე, ხო? შენ აქ ხარ მეასე ხარისხოვანი. მთავარია რომ ადამიანს გაუგო ურთიერთობა კლიენტთან პირველ რიგში. სხვა რა ვიცი. Да ничего.